პროტესტის ერთი წლის თავზე შეიკრიბნენ ემიგრანტები პრაღაში უცხოეთში მყოფი ქართველები სოლიდარობას უცხადებენ იმ ადამიანებს, ვინც თბილისში დედაქალაქის მთავარ გამზირზე დგას და საქართველოს ევროპულ მომავალს იცავს. პრაღაში შეკრებილმა ქართველებმა კიდევ ერთხელ ისაუბრეს იმის შესახებ, რამდენად აუცილებელია სანქციები იმ პოლიტიკოსების წინააღმდეგ, ვინც ქვეყანას რუსულ ორბიტაზე აბრუნებს. დღეს გახდა ერთი წელი, რაც პრაღის უწყვეტი პროტესტი მიმდინარეობს ყოველკვირეულად, ყოველ შაბათს ვიკრიბებით პრაღის ცენტრალურ მოედანზე, რათა ჩვენი მხარდაჭერა გამოუცხადოთ საქართველოში მყოფ აქტივისტებს და ვუთხრათ არა აქედანაც ემიგრანტების სახელით რუსულ რეჟიმს. ჩვენ არ შევეგუებით რუსულ რეჟიმს საქართველოში, ყოველთვის ვიბრძოლებთ ჩვენი თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და ევროპული მომავლისთვის. სოლიდარობა რეჟიმის პატიმრებს. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.